პოლიტიკური საბჭოს ხდომა, სადაც გარდა სხვა საკითხებისა, საქართველოს პრეზიდენტის მიერ საქართველოს კონსტიტუციის უხეში დარღვევის ფაქტზეც იმშელეთ. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს პრეზიდენტმა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა უხეშად დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია და მთავრობის თანხმობის გარეშე დაიწყო ვიზიტების სერია საზღვარგარეთის ქვეყნებში. საქართველოს კონსტიტუციის თანახმად, მხოლოდ საქართველოს მთავრობა უფლებამოსილი განახორციელოს ქვეყნის როგორც საშინაო, ისე საგარეო პოლიტიკა. საქართველოს კონსტიტუციის 52 მუხლის პირველი პუნქტის აქვე პუნქტის თანახმად კი საქართველოს პრეზიდენტს მხოლოდ მთავრობის თანხმობით შეუძლია განახორციელოს წარმომადგენლობითი უფლებამოსილები საგარეო ურთიერთობებში. შესაბამისად, კონსტიტუციის ტექსტი მისი არაერთგვაროვანი ინტერპრეტაციის მინიმალურ სივრცესაც კი არ ტოვებს. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ საქართველოს პრეზიდენტს აქვს საქართველოს მთავრობისგან რადიკალურად განსხვავებული დამოკიდებულება იმ პროცესების მიმართ, რომელიც საქართველოს მიერ ევროკავშირის ევროპის კანდიდატის სტატუსის მიღებას უკავშირდება. კერძოდ, მისი პოზიციაა, რომ საქართველოს შარშან არ იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს, მეტიც მისი განცხადებით საქართველოს პარლამენტი და მთავრობა ახლაც მხოლოდ ფორმალურად ასრულებენ ევროკავშირის მოთხოვნებს, რაც ნიშნავს, რომ მისი აზრით საქართველოს კანდიდატის სტატუსს არც ახლა იმსახურებს. ამგვარი დამოკიდებულების ფონზე აშკარაა, რომ საქართველოს პრეზიდენტის ნებისმიერი ევროპული ვიზიტი კონტრპროდუქტიულია საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღების თვალსაზრისით და პირდაპირ უპირისპირდება საქართველოს მთავრობის ძალისხმევას საქართველოს მიენიჭოს აღნიშნული სტატუსი. აქედან გამომდინარე, საქართველოს მთავრობის უარი პრეზიდენტის მიერ დაგეგმილ ევროპულ ტურნესთან დაკავშირებით დასაბუთებულია როგორც სამართლებრივი, ისე პოლიტიკური თვალსაზრისით. სალომე ზურაბიშვილის ცდილობს ითამაშოს ერთგვარი წაუგებელი თამაში. ერთი მხრივ მან იცის, რომ დღევანდელი გადმოსახედიდან საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პერსპექტივა გაზრდილია და მას სურს მოვლენების ამგვარი შეასრულო განვითარებიდან ქულები თავად დაიწეროს. მეორე მხრივ კი ის ესწრება, რამდენად შესაძლებელია საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღებას შეუშალოს ხელი. საქართველოს კონსტიტუცია მის დარღვევაზე რეაგირების ერთადერთ ქმედით სამართლებრივ მექანიზმს ითვალისწინებს. ეს არის იმპიჩმენტი. გუშინ და გუშინ წინ ჩვენ არაერთგზის აღვნიშნეთ, რომ კონსტიტუციის უხეში დარღვევის მიუხედავად არსებულ პოლიტიკურ მოცემულობაში იმპიჩმენტის პროცედურის სისრულეში მოყვანა შეუძლებელია. იმპიჩმენტის ბოლომდე მიყვანას ესაჭიროება 100 პარლამენტარის ხარდაჭერა და შესაბამისად რადიკალური ოპოზიციის ხმების გარეშე მას ახსულების პერსპექტივა არ აქვს. თუმცა ამის მიუხედავად პარტიის პოლიტიკური საბჭოს ხდომაზე მივიღეთ გადაწყვეტილება საქართველოს პრეზიდენტის მიმართ აღიძრას იმპიჩმენტის პროცედურა. უპირველეს ყოვლისა, ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა საქართველოს კონსტიტუციის წინაშე. ნებისმიერი თვალის დახუჭვა საქართველოს კონსტიტუციის უხეშ დარღვევაზე ძირს უთხრის სამართლებრივ სახელმწიფოს, სამართლის უზენაესობას და დემოკრატიულ კონსტიტუციურ სისტემას, რასაც ჩვენ ვერ დავუშვებთ. გარდა ამისა, იმპიჩმენტის პროცედურა კიდევ ერთხელ გააშიშვლებს რადიკალური ოპოზიციისა და სალომე ზურაბიშვილის საერთო დღის წესრიგს, რომელიც საქართველოს სახელმწიფო ინტერესების, მათ შორის საქართველოს მიერ კანდიდატის სტატუსის მიღების წინააღმდეგ არის მიმართული. იმპიჩმენტის პროცედურის აღსაძრავად უახლოეს დღეებში შეგროვდება საპარლამენტო უმრავლესობის წევრთა ხელმოწერები და საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში შევა შესაბამისი კონსტიტუციური წარდგენება. დიდი მადლობა. პირველ რიგში შევა წარდგენება საკონსტიტუციო სასამართლოში, საკონსტიტუციო სასამართლოს დაჯერდება მსჯელობა, დასკვნის დადება, მიუხედავად იმისა, რომ სამართლებრივად საქმე არის ძალიან ცხადი და მკაფიო, შავი თეთრზე წერია ყველაფერი კონსტიტუციაში, რა თქმა უნდა, საჯაროა იმპიჩმენტის პროცედურის ფარგლებში საკონსტიტუციო სასამართლოს დასკვნა. საკონსტიტუციო სასამართლო უკვე ოფიციალურად დაადასტურებს, ბუნებრივია, საქართველოს პრეზიდენტის მიერ კონსტიტუციის უხეშ დარღვევას, რაც უკვე არის ძალიან მნიშვნელოვანი. და რაც შეეხება თვითონ კენჭისყრასზე კიდევ ერთხელ გაშიშვლდება რეალურად კოორდინაცია, რომელიც არსებობს სალომე ზურაბიშვილსა და რადიკალურ ოპოზიციას შორის და ეს კოორდინაცია კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ სამწუხაროდ მიმართულია ჩვენი ეროვნული სახელმწიფოებრივი ინტერესების წინააღმდეგ. მე გეტყვით. კარგი კითხვა, მე მინდა ასევე განვარტო, რატომ გაჩნდა შესაბამისი ჩანაწერი თავის დროზე საქართველოს კონსტიტუციაში 2017 წელს. საქართველოშიც გახსოვთ, რომ იყო პრობლემური შემთხვევები, როდესაც პრეზიდენტი და პრემიერი ერთმანეთში ვერ მიჯნავდნენ საკუთარ უფლებამოსილებს და კონსტიტუცია არ იძლეოდა მკაფიო პასუხს კომპეტენციების გამიჯნვასთან დაკავშირებით. გახსოვთ, იყო ასეთი შემთხვევა, მაგალითად ასოცირების შეთანხმების ხელმოწერის დროს პრეზიდენტსაც სურდა, რომ ხელი მოეწერა ამ შეთანხმებას და მაშინ კონსტიტუცია არ იძლეოდა მკაფიო პასუხს ამ თემაზე. გარდა ამისა, იყო მაგალითად მოლდოვაში
შემთხვევა, როდესაც მთავრობას და პრეზიდენტს ჰქონდა განსხვავებული საგარეო პოლიტიკური შეხედულებები. პრეზიდენტი იყო მაშინ პრორუსული ორიენტაციის, მთავრობა იყო პროდასავლური ორიენტაციის და პრეზიდენტი დოდონი ხშირად ესწრებოდა მაგალითად რუსეთში გამართულ ღონისძიებებს, რასაც კონსტიტუცია არ აძლევდა მთავრობას რეაგირების საშუალებას. ევროკავშირის წევრ ქვეყნებშიც იყო არაერთი შემთხვევა, პრობლემური შემთხვევა, როდესაც პრეზიდენტი და მთავრობა ერთმანეთში ვერ მიჯნავდნენ კომპეტენციებს. პოლონეთში იყო შემთხვევა, გახმაურებული შემთხვევა, კაჩინსკი და ტუსკი ერთმანეთში ვერ იყოფდნენ კომპეტენციას, ორივეს უნდოდა მაგალითად დასწრებოდა ევროკავშირის სამიც და საბოლოო ჯამში ყველაფერი დამთავრდა იმით, რომ თვითმფრინავი არ გამოუყო პრემიერმა ქვეყნის პრეზიდენტს. ფინეთში იყო ასეთი პრობლემები, ავსტრიაში და გავრცელებული პრაქტიკაა. სადაც კონსტიტუცია მკაფიო პასუხს არ იძლევა კითხვაზე, თუ ის ენიჭება უპირატესობა საგარეო ურთიერთობებში, იქ ჩნდება ხოლმე ასეთი პრობლემები, სადაც საპარლამენტო ან შერეული სისტემა მოქმედებს. სწორედ ამისათვის ჩაიწერა კონსტიტუციაში მკაფიოდ, თუ ვის ენიჭება უპირატესობა საგარეო პოლიტიკის წარმოების დროს. საქართველოს კონსტიტუციის თანახმად ერთადერთი კონსტიტუციური ორგანო, ვინც აწარმოებს საგარეო პოლიტიკას, არის მთავრობა. და შესაბამისად, მხოლოდ მთავრობის თანხმობით შეიძლება პრეზიდენტი ჩაერთოს საგარეო პოლიტიკური ამოცანების გადაჭრაში. სხვა შემთხვევაში პრეზიდენტი მოკლებულია ყოველგვარ შესაძლებლობას, რომ რაიმე როლი შეასრულოს საგარეო პოლიტიკის წარმოებაში. ეს არის ძალიან ლოგიკური ჩანაწერების, ასე ვთქვათ, ერთობლიობა, რომელიც არის მოცემული საქართველოს კონსტიტუციაში. პირდაპირ ადგენს საქართველოს კონსტიტუცია, რომ ხალხი სწორედ მთავრობას ირჩევს არაპირდაპირი ფორმით საგარეო პოლიტიკის წარმოების მიზნით და არა პრეზიდენტს. აქედან გამომდინარე, სწორედ მთავრობას ენიჭება პრიორიტეტი. კონსტიტუცია მკაფიოდ მიჯნავს ყველაფერს და ძალიან ცხადად წერია კონსტიტუციაში, რომ პრეზიდენტს მხოლოდ მთავრობის თანხმობით შეუძლია ჩაერთოს ამ ამოცანების შესრულებაში. მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან მთავრობის და პრეზიდენტის პოზიციები. ხომ მთავრობას მიაჩნია, რომ საქართველოს შარშანაც იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს და წელსაც იმსახურებს. პრეზიდენტს მიაჩნია, რომ საქართველოს არ შარშან იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს და არც წელს იმსახურებს. პრაქტიკაში რო შევხედოთ, თქვენ ახსენეთ ვიზიტები, ხო, მაგალითად გერმანიაში და ბრიუსელში, რასაც მართავს სალომე ზურაბიშვილი, წარმოიდგინეთ მაგალითად, რომ როგორ ხდება, ხო, პრაქტიკაში, წარმოიდგინეთ, რომ მაგალითად შარლ მიშელის თანაშემწემ შარლ მიშელს დაუდო ფურცელი, სადაც არის მოყვანილი სალომე ზურაბიშვილის ციტატა იმის შესახებ, რომ საქართველოს ხელისუფლება არ ასრულებს ევროკავშირის მოთხოვნებს. ხო, დასვავს კითხვა მიშელი. ეს მართალია, რაც მან თქვა საქართველოს პარლამენტის შენობაში, თუ არის ტყუილი. რა თქმა უნდა, სალომე ზურაბიშვილი იქ ვერ იტყვის, რომ პარლამენტში მოიტყვა იმისათვის, რომ მაგალითად გაემაგრებინა რადიკალური ოპოზიცია. მას მოუწევს თქვას, რომ რეალურად საქართველოს არ ასრულებს მოთხოვნებს და შესაბამისად არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. აქედან ხო ჩანს, რომ პრეზიდენტის ვიზიტი ბრიუსელში არის კონტრპროდუქტიული. უპირისპირდება იმ ინტერესს, რასაც გვია ქვეყნის მიერ კანდიდატის სტატუსის მიღება. აქედან გამომდინარე, მთავრობის უარი იყო არა მხოლოდ სამართლებრივად გამყარებული კონსტიტუციით, არამედ პოლიტიკურადაც იყო გამყარებული. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს რეაგირების გარეშე დავდოთ. იმისათვის, რომ დაბლოკოს კანდიდატის სტატუსის მიღება. არა. ნახეთ. მკაფიოდ იკითხებოდა, ხო, ეს რომ სალომე ზურაბიშვილს სულს რომ ქვეყანა მოიპოვოს კანდიდატის სტატუსი და ამისათვის ყოველთვის გააკეთებს დასავლეთში. ხდება მაგალითად ის შარლ მიშელს გუშინ შეხვდა გერმანიის პრეზიდენტს, მისი აუდიენციები ჩვენს დასავლურ პარტნიორებთან გაგრძელდება. აი ასე ფონზე, როდესაც ქართული ოცნება უპირისპირდება სალომე ზურაბიშვილს და თქვენ აპირებთ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში მის წინააღმდეგ მაგალითად საარჩევი შეიტანოს და იმპიჩმენტის პროცედურები დაიწყოს. ეგეთი შთაბეჭდილება თქვენი ეს დასავლეთში არ იქნება ჩვენი დასავლელი პარტნიორების ხელში, რომ რეალურად ქართულ ოცნებას არ სურს კანდიდატის სტატუსი. თქვენ ძალიან კარგად იცით. საქართველოს პრეზიდენტს ლობირება გაუწიოს ევროინტეგრაციის. თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ პრეზიდენტი, ისევე როგორც რადიკალური ოპოზიცია, პირდაპირ ლობირებს კანდიდატის სტატუსის წინააღმდეგ. პირდაპირ ლობირებს. როდესაც პრეზიდენტი როდესაც პრეზიდენტი აცხადებს, რომ საქართველოს ხელისუფლება მხოლოდ ფორმალურად ასრულებს ევროკავშირის მოთხოვნებს, არ აკეთებს არაფერს, არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, ეს არის პირდაპირ ლობირება კანდიდატის სტატუსის წინააღმდეგ. ამით ის უპირისპირდება პირდაპირ კანდიდატის სტატუსის მიღების ინტერესს. რაც შეეხება რა არის ამის მიზეზი, ხო, ეს კითხვა დაისვა. რა ინტერესი იყო შარშან?
რა ინტერესი ჰქონდა ოპოზიციას, როდესაც ის უკავშირებდა რევოლუციურ პროცესებს კანდიდატის სტატუსის არ მიღებას. ამ ადამიანებს აქვთ იმედი, შარშან ეს იმედი ჰქონდათ, რომ კანდიდატის სტატუსის არ მინიჭების პირობებში მოახდენდნენ რევოლუციას, რაც ჩაეშალათ, წელს ეს იმედი ნაკლებად აქვთ, თუმცა რაღაცა ხავს ეჯიდებიან. ეს არის რეალურად ამ ყველაფრის მიზეზი. თუმცა მათ აქვთ კოორდინაცია, მათ ჰყავთ საერთო პატრონი. მათ ჰყავთ საერთო პატრონი. აქტიურ ქმედებებზე გადავიდა 2021 წლიდან, რაც საზოგადოებამაც დაინახა. 2021 წლიდან გადავიდა აქტიურ ქმედებებზე. დასავლელი პარტნიორები, რა თქმა უნდა, უხერხულ მდგომარეობაში არიან პრეზიდენტის ამ ქმედებების გამო. რა თქმა უნდა, უცხოელი პარტნიორებისთვის ეს არის მეტწილად შიდა საქმე, ხო? და სამწუხაროა, რომ სალომე ზურაბიშვილი უხერხულ მდგომარეობაში აგდებს ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს, თუმცა რა თქმა უნდა, ყველას უნდა მოუწოდოთ, რომ მაქსიმალურად გაითვალისწინონ საქართველოს კონსტიტუციის მოთხოვნები და რა თქმა უნდა, ყველამ უნდა იმოქმედოს ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციის პატივისცემა. რა თქმა უნდა, ეს დამაბნეველია, როდესაც პრეზიდენტი არღვევს კონსტიტუციას, ეს ბუნებრივია დამაბნეველია ჩვენი პარტნიორებისთვის, როგორც მაგალითად დამაბნეველი იყო შემთხვევები, რაც ვახსენე, ხო, პოლონეთის, ფინეთის და სხვა ქვეყნების შემთხვევები, ბუნებრივია ეს დამაბნეველია, როდესაც პრეზიდენტი უხეშად არღვევს კონსტიტუციას, შავი თეთრზე წერია, რომ მთავრობა არის პასუხისმგებელი საგარეო პოლიტიკის განხორციელებასთან, მხოლოდ მთავრობის თანხმობით შეუძლია პრეზიდენტს, რომ ვიზიტი განახორციელოს. ეს რა თქმა უნდა არის დამაბნეველი და ეს ქმნის ბუნებრივია უხერხულობას ჩვენი ქვეყნისთვის. ამ კუთხითაც არის პრობლემური, რა თქმა უნდა, სალომე ზურაბიშვილის ქმედებები, თუმცა დეტალებში შესვლა არც ღირს. მან ფიცი დადო კონსტიტუციაზე, რომელსაც უხეშად არღვევს დღეს. ამას არავითარი არც ახსნა და არც გამართლება არ აქვს. აპირისპირება მთავრობასა და საქართველოს პრეზიდენტს შორის. საერთაშორისო დონეზე როგორ წარმოჩნდება საქართველოს? ცუდად. რა თქმა უნდა, მით უმეტეს, როდესაც პრეზიდენტი უხეშად არღვევს საქართველოს კონსტიტუციას, ეს რა თქმა უნდა, ცუდად წარმოჩნდება. ნახეთ, როგორი ვითარებაა. საგარეო პოლიტიკის განხორციელებაზე არის პასუხისმგებელი მთავრობა, მათ შორის ანგარიშვალდებული პასუხისმგებელი პარლამენტის წინაშე. კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე როცა არის საუბარი, პასუხისმგებლობა კონსტიტუციის თანახმად ამაზე ეკისრება მთავრობას, როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების უმაღლეს კონსტიტუციურ ორგანოს. პასუხისმგებელი არის მთავრობა და არა პრეზიდენტი. აქედან გამომდინარე, მთავრობას აქვს უფლება, რომ ისაუბროს საკუთარი გზავნილებით და სხვას არ მისცეს საპირისპირო გზავნილების გაჟღერების საშუალება. ასე დროს, როდესაც პრეზიდენტი საერთოდ უგულებელყოფს საქართველოს კონსტიტუციას, ეს რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორების თვალში ძალიან ცუდად გამოჩნდება. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდად გამოჩნდება. მისი ამოცანა არის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუშალოს კანდიდატის სტატუსის მიღება, სწორედ ამიტომ ამბობს ტყუილს, რომ ხელისუფლება არ ასრულებს ევროკავშირის მოთხოვნებს და ეს შემდეგ ეს ტყუილია. არაფერს არ იმეორებს, ეს არის ტყუილი. საუბარი იმაზე, რომ ხელისუფლება მხოლოდ ფორმალურად ასრულებს ევროკავშირის მოთხოვნებს, არის უბრალოდ ტყუილი. დიახ. ცალკეულ დეპუტატებთან მოლაპარაკებებით ასეთმა შეაგროვონ. ანუ ეს გეგმა და იმედი აქვს თუ არა ქართულებას და ამ გეგმის და იმედით იწყებს თუ არა? მე პირდაპირ გეტყვით, რომ კოლექტიური ნაცმოძრაობის გარეშე ეს პროცესი ვერ დასრულდება შესაბამის შედეგით. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რაც შეეხება რადიკალურ ოპოზიციას, ანუ კოლექტიურ ნაცმოძრაობას, ბუნებრივია ისინი არიან კოორდინაციაში სალომე ზურაბიშვილთან და შესაბამისად მათი მხრიდან მხარდაჭერა გამორიცხულია. აქედან გამომდინარე, ჩვენი მთავარი ამოცანა არის ვიმოქმედოთ კონსტიტუციის მიმართ პასუხისმგებლობით. ეს არის ჩვენი ერთადერთი ამოცანა. არა, ჩვენ გვექნება ერთადერთი მცდელობა, რომ მაქსიმალურად მობილიზებული ვიყოთ ამ კინძისხრაზე. ჩვენ, რა თქმა უნდა, არ ვმუშაობთ რადიკალურ ოპოზიციასთან, იგივე სალომე ზურაბიშვილისგან განსხვავებით. რაც გამოჩნდა, მანამდე არ ვიცი რა იყო.
მაშინ დაიწყო ამ რევოლუციური გეგმების, ასე ვთქვათ, გააქტიურება თქვენ გახსოვთ 2021 წელს საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. მანამდე კოვიდი იყო, პასიური პერიოდი იყო, პოლიტიკურად გახსოვთ და შემდეგ. მანამდე რა ხდებოდა კულუარებში მე არ ვიცი, მაგრამ 2021 წელს ჩვენ ვიგრძენით უკვე მისი მხარდაჭერა რადიკალური ოპოზიციის მიმართ. საერთო პატრონი არის მისის გლობალური ომის პარტია. მაგას მე ვერ გეტყვით. გამომდინარე იქიდან რომ არ მინდა შეუქმნა უხერხულობები ჩემს ქვეყანას. უკვე საუბრობენ ვადებზე, უკვე დასახელდა 10 ქვეყანა მაგალითად ბორელი ამბობს ასეთ რამეს. ვიქნებით თუ არა ამათ ქვეყანაში თქვენ იმ ვადებში რა ვადების აღება დასახელდა. მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ერთი რამ. თუ საუბარია საშუალოდიან პერსპექტივას, მაგალითად გაჟღერდა ერთხელ 2030 წელი, რაც მე ვუარყვეს, მაგრამ როგორც არის. პირობითად რო ავიღოთ 2030 წელი, თუ ვინმე იქნება მზად ამ 10 ქვეყნიდან 2030 წლისთვის რომ გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა, პირველი იქნება საქართველო. თავისი ეკონომიკური მოცემულობით, თავისი დემოკრატიული სისტემით, ყველა მაჩვენებლით აბსოლუტურად. შესაბამისად, ჩვენ თანმიმდევრულად გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ყველა შესაბამისი ნაბიჯის გადადგმას. საქართველო იქნება პირველი და მოწინავე 2030 წლისთვის იმ ქვეყნებს შორის, რომლებსაც აქვთ ევროკავშირის წევრობის ამბიცია. მე მინდა გითხრათ ისე პრეზიდენტი გუშინ საუბრობთ, რომ მიზნები სამოსახლოს მთავრობა არ დაეთანხმა მის პოლიტიკას, მომდევნო სამოქალაქო იყო მისი რიტორიკა, ვისაც ის ხალხში და ევროკავშირის წევრების სტატუსის მოძების პროცესი. თუმცა აი ამ ქვეყანაში რომელშიც ის ეგონია, ისიც არის ისე ქვეყანა, რომელიც საერთოდ არ არიან ევროკავშირის წევრები და არ წყდება იქ ევროინტეგრაციის პროცესი. აი მაგალითად საუდის არაბეთში გამიერთოს ახლა, თუმცა ისაც დაიწყება. ეს თუ არ არის დასჯა, მაშინ რატო შეიძლება ამის მიზეზად ჩავთვალოთ, რომ მას უნდა ევროკავშირის წინააღმდეგ უბრალოდ სტატუსის წინააღმდეგ. ახლა, როდესაც ზოგადად საქართველოს მოქმედი პრეზიდენტი უპირისპირდება იმ საგარეო პოლიტიკურ ამოცანებს, რომლებიც აქვს დასახული საქართველოს მთავრობას. ასეთ დროს ნებისმიერი უარი არის ძალიან მარტივად ლოგიკურად ახსნადი. ძალიან მარტივია აქ ყველაფერი. საქართველოს მთავრობას აქვს სახელმწიფოს გაძლიერების მიზანი, მათ შორის საქართველოს საგარეო პოლიტიკური პოზიციების გაძლიერების მიზანი და ჩვენ ხედავთ, რომ სალომე ზურაბიშვილი მოქმედებს ამის საპირისპირო ინტერესებით. აქედან გამომდინარე, მთავრობის ნებისმიერი უარი არის აბსოლუტურად ლოგიკური. აი ჩვენ იმისი გამოსვლები ვახსოვთ და მათ შორის ევროპარლამენტში მისი გამოცხადება, როცა ამბობს, რომ ის ამბობს, რომ არის საქართველოს ქვეყანა ახლაც სტატუსი. შეგვიძლია დაიხსენოთ ეს ციტატა, ან ეს განცხადება საქართველოს პარლამენტში ხო გახსოვთ თქვენ მისი გამოსვლა? მისი გამოსვლა იყო თქვენ ქართულად ამბობთ, რომ ნახეთ, ის გამოვიდა საქართველოს პარლამენტში და რა თქმა უნდა, ჯერ ერთდროულად შეესწრებოდნენ იმ გამოსვლას, მაგრამ ნებისმიერი გამოსვლა ბუნებრივია მიდის ნებისმიერ ქვეყანაში ოქმის სახით. მან პირდაპირ განაცხადა საქართველოს პარლამენტის შენობაში, რომ საქართველო, მან თქვა, რომ მხოლოდ ფორმალურად ასრულებს ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის მოთხოვნებს, რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველო წელსაც არ ემსახურებს კანდიდატის სტატუსს. მან პირდაპირ თქვა, რა თქმა უნდა, მაგას ნიშნავს. რას ქვია ხელისუფლება? ახლა ეს თქვენ გონიათ, რომ იქ სულელები ზიან ევროკავშირში და ხელისუფლება არ იმსახურებს და ხალხი იმსახურებს, ეგ ხო სისულელეა. ასე ხო არ იღებენ გადაწყვეტილებას ევროკავშირის ლიდერები. მათთვის არის მნიშვნელოვანი, რაც აკეთებს ხელისუფლება. ხელისუფლება და ხალხი არის ერთი და იგივე, იმიტომ რომ ხალხი ირჩევს ამ ხელისუფლებას. აქედან გამომდინარე, ეს მესიჯი, რომ ხელისუფლება არ იმსახურებს და ხალხი იმსახურებს, გაყიდვადი რა თქმა უნდა არ არის. ეს ყველამ ძალიან კარგად იცის. თუ ხელისუფლება არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, ეს სტატუსი რატომ უნდა მოგვენიჭოს? არ მოგვენიჭება. და სწორედ ამას ამბობს სალომე ზურაბიშვილის პირდაპირ უპირისპირდება კანდიდატის სტატუსის მინიჭების ინტერესს. პირდაპირ უხეშად უპირისპირდება ამ ინტერესს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს საპირისპირო ინტერესი. ჩვენ გვაქვს ინტერესი, რომ დეკემბერში მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. კიდევ ერთი კითხვა შეიძლება მოძიებული გესმოდა სავარაუდო ინფორმაცია. რა ბიუჯეტის დაფრინავს ვერ გეტყვით, სავარაუდოდ ის რაღაცა თავის ხარჯებით წავიდა, რაც კიდევ ერთი თუ მთავრობა საკუთარი სახსრებით წავიდა, ეს კიდევ ერთი დამატებითი მტკიცებულება, არაფრით მტკიცებულება არ ჭირდება, მაგრამ დამატებითი მტკიცებულება იმისა, რომ პრეზიდენტი სრულიად შეგნებულად წინასწარი განზრახვით არღვევდა კონსტიტუციას, არა შემთხვევით მოვიდა, ახლად ხომრობით ვამბობ, რა თქმა უნდა, არამედ შეგნებულად არღვევდა კონსტიტუციას. ნახოთ, არ ვიცი, ალბათ ეს ინფორმაციაც გავრცელდება, რა ხარჯებით არის ეს სასული. პროცედურა ასეთია, თავიდან საჭირო 50 დეპუტატის ხელმოწერა, მინიმუმ 50 დეპუტატის
ამის შემდეგ შედის უკვე კონსტიტუციური წარდგენება საკონსტიტუციო სასამართლოში და სასამართლოს აქვს ერთვიანი ვადა იმისათვის, რომ წარმოადგინოს საკუთარი დასკვნა კონსტიტუციის დარღვევის თაობაზე. ამის შემდეგ პარლამენტს აქვს ორკვირიანი ვადა იმისათვის, რომ მიიღოს გადაწყვეტილება, ანუ კენჭისყრაზე ორი კვირის ვადაში უნდა გავიდეს ეს საკითხი. ჩვენ უახლოეს დღეებში შევიტანთ წარდგენებას, შესაბამისად დასკვნა იქნება, ალბათ ოქტომბრის პირველ რიცხვებში, დაახლოებით ერთი თვის თავზე და ოქტომბრის შუა რიცხვებში უკვე შედგება საბოლოო კენჭისყრა.